კავკასია და ჩვენი სტუმრები წარმოდგინოთ ირაკლი ქეთევან ფეიქრიშვილი, მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის ხელმძღვანელი, ასევე ადამიანი, რომელსაც წარდგინება აჭირდება ქალწონიდან ალექსანდრია ცნობილი მოჭადრაკე და ასევე სოკარის სარეკლამო მენეჯერი მაია ლომინეიშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან საინტერესო პროექტით, რომლის აფიშაც სტუდიაში გვაქვს და მე მაყურებელს ვაჩვენებ, ჩვენს ოპერატორს ხო? თქვენ შეგიძლიათ ისაუბროთ, ანუ ეს ძალიან სიმბოლური დატვირთვა აქვს 26 მაისს და 28 მაისს საქართველოსთვის და აზერბაიჯანისთვის და ვისაუბროთ ამასთან. ქალბატონი ნანა რამოდენმე თვის უკან შემოვიდა ამ იდეით, რომ მოდით დავამთხვიოთ სწორედ ამ ორ თარიღს, რომელიც არის 26 მაისი, საქართველოს დამოუკიდებლობა და მინდა მთელ საქართველოს მიულოცო ეს თარიღი და 28 მაისი, ეს არის აზერბაიჯანელი ერის დამოუკიდებლობის დღეს, ასევე მინდა დღევანდელ დღეს მიულოცო ყველას მთელს აზერბაიჯანელ ერს ეს არაჩვეულებრივი თარიღი. მაგრამ მთავარი რა არის, რომ ეს ორივე დამოუკიდებლობის დღის გამოცხადება მოხდა სწორედ მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში. ნუ რასაკვირველია, მაშინ მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე არ იყო, მაგრამ ჩვენს შენობაში იყო. და ეს იდეა ძალიან ავიტაცეთ. შემდგომში უკვე ხდება ის, რომ ჩაგვერთენ სოკარიდან, ჩვენი გენერალური სპონსორები არიან, მათ ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ყველაფერს ჭირდება ხელშეწყობა ფინანსური და თუ თბილისის მერია, ასევე ჭადრაკის ფედერაცია და ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხატო ასევე სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს უდიდესი თანადგომისთვის. მოკლედ ჩვენ ეს ყველაფერი მოვამზადეთ, მეცადეთ, რომ ყოფილიყო ძალიან ლამაზი და მართლაც ძალიან ლამაზი იყო და ბავშვები ჩაცმულები არაჩვეულებრივ ფორმებში, საჭადრაკო ფორმებში, ხელთაშორის ქალბატონ მაიას აცია. ჭადრაკის დაფის ხო ხელთაშორის ესეთი ნაჭრის ქვედაზე შეკერილი ეს და ბოლოები გოგონათ გოგოებისთვის ბიჭებს ეცვათ მაისურები და ძალიან სასაცილოები ბაფთები ეკეთათ ასეთი საჭადრაკო ეს ბერეტები თავზე და ნუ აი ყველაფერი ის იყო ძალიან ლამაზი. ველოდით აზერბაიჯანელების ჩამოსვლას, ბავშვები ჩამოვიდნენ, იმ დღეს იყვნენ ძალიან დაღლილები, მაგრამ მოკლედ ტურნირი ჩატარდა. ამ ტურნირში ახლა სულ თავს ვიწყნარეთ, ახლა მინდა ვთქვა, გამარჯვებულები არ არიან. ჯერ არც ისი შედეგი მიმდინარეობს მეოთხე ტურნირი. ზოგადად ეს იმდენად მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ჩვენთან ბავშვები დადიან მცირე ასაკიდან და ყოველთვის ამაზეა საუბარი, თუ აი იმ პატარა ასაკშივე არ დააწყებინე ჭადრაკი და მე იმავე პატარა ასაკში არ მოაწყო ესეთი ღონისძიებები, რასაც ქვია ტურნირები, მაშინ ისინი ვერ გაიზრდებიან დიდ მოჭადრაკეებად. და მე იმედი მაქვს, რომ როდესაც ქალბატონი ნანა ყავს სასახლეს, ბატონ ნანა არა მაპატერ დავამთავრო, მე იმედი მაქვს, რომ ქართული ჭადრაკი ვაჟთა და ქალთა აუცილებლად დაბრუნდება ისეთივე სიძლიერით, როგორიც მანამდე იყო. ბატონ ნანა, მინდა გითხოთ მნიშვნელობაზე, ფესტივალის მნიშვნელობაზე. მე ქალბატონ ქეთიმ ძირითადი ასპექტი თქვა, ეს იყო ასე ვთქვათ ამ ორი თარიღის უმნიშვნელოვანესი თარიღის პროპაგანდა, ასე ვთქვათ შეხსენება ჩვენი ერისთვის, საერთოდ აზერბაიჯანელი საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ აზერბაიჯანელებმა არ იციან, რომ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის თეთრ დარბაზში მოეწერა აქტი, რომლითაც დაფიქსირდა პირველი დემოკრატიული აზერბაიჯანის რესპუბლიკის დაფუძნდა, ასე ვთქვათ თეთრ დარბაზში სასახლეში. ეს იყო ამ ორი თარიღის კიდევ ერთხელ ხაზგასმა, უმნიშვნელოვანესი თარიღის. ეს იყო კიდევ ერთხელ ხაზგასმა სასახლის მნიშვნელობის, ქალბატონმა ქეთიმ აღნიშნა და აი ამ ფონზე იგულისხმებოდა, რომ უნდა შედგეს საჭადრაკო ზეიმი ორი მოძმე ერის, პატარა პაიკების, პატარა ნორჩი მოჭადრაკეების დათვალიერების. ქალბატონმა ქეთიმ აღხსენა საჭადრაკო სამოსი, რომელშიც გამოკანჭულები იყვნენ ჩვენები, ნუ მაისურები იყო სამაისო კავკასიის სპეციალური, სადაც სასახლის ფონზე არის წარწერა და საჭადრაკო ქვედაწელი და დანარჩენი ატრიბუტიკა და
აი საჭადრაკო ზეიმის ხაზგასმა ხდებოდა ამითი. ხო ჩვენ ძალიან გვინდოდა რომ მოვიდეს, ძალიან ფავორიტები აზერბაიჯანელები იყვნენ პირველი დღე დამთავრდა თანაბარი ანგარიშით, ერთი მარტი ჩვენ მოვიგეთ, მეორე აზერბაიჯანელებმა, თუმცა ერთგულიან სხვაობას პირველი დღის შემდეგ ჩვენ ვინარჩუნებთ. მეორე დღე ძიმედ დაიწყო და არ ვიცი როგორ დამთავრდება, ჯერ კიდევ ორთა ბრძოლა მიმდინარეობს, მაგრამ ეს ხო ჩვენთვის რა თქმა უნდა გამარჯვება არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ზოგადად არსი ამ პროექტისა იყო ის, რომ აზერბაიჯანელ ახალგაზრდა თაობასაც შევაყაროთ საქართველო, აი ეს თბილი ურთიერთობა რაც არსებობს ჩვენ ერთ შორის მითუმეტეს ვთქვათ სტრატეგიული პარტნიორი აზერბაიჯანი და მეგობარია ჩვენი, აი ამის საფუძველი ჩაეყაროს. თან ეს იყოს ასე ვთქვათ სპორტული საჭადრაკო დათვალიერებაც, იმიტომ რომ აზერბაიჯანელები მე აღნიშნე არიან ფავორიტები, ბოლო მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატზე უმედლოდ ისინი არჩებიან, ჩვენ უფრო მძიმე მდგომარეობა გვაქვს ამ თვალსაზრისით, ამასაც ნახავთ რა იქნება გასაკეთებელი, რომ ასე ვთქვათ არ ჩამოვრჩეთ და ის ასე ვთქვათ წარმატებები რაც ქართულ ჭადრაკთან და მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის საჭადრაკო სკოლასთან არის დაკავშირებული, ასე ვთქვათ შევინარჩუნოთ და გავაგრძელოთ. მთავარია რომ მოზარდები ერთობიან და აქვთ ინტერესი ამ პოლოპრის მიმართ, იმიტომ რომ დიდი ამასთან ერთად თამაშთან ერთად არის აზროვნება ხო აქ ყველაზე მთავარი თამაშის დროს და დიახ გონების ვარჯიშია თან თამაშის ფორმაში მოცემული, ხა მათემატიკა ძალიან კარგად ავარჯიშე შეს მაგრამ მათემატიკა მაშინ თამაში არ არის და აქ რაღაცა თამაშის ფორმაშია და უფრო ადვილად შეიძლება ბავშვი ჩააბა ამ საქმიანობაში და გარდა ამისა მნიშვნელოვანია მე ვფიქრობ ის რომ ბავშვი მარტო რჩება პირისპირ რაღაც პატარა დოზის პრობლემის გადაჭრასთან რაც ქართველებისთვის მნიშვნელოვანია იმიტომ დედები და ბებიები როგორც წესი საშუალებას არ ვადლებთ ხოლმე რომ ეს პატარა პრობლემას კი გადაჭრათ რაც არ უნდა იყოს მე თეორიულად ეს ნესმის მაგრამ აუცილებლად იგივეს ვაკეთებ ხომ რომ მიუშვა და აი აქ ვერვერებით და თავიდან ეშევა რომ მას ხოვრებაში რაღაც პრობლემები ხდება და ვერავინ ვერ ჩაერევა თვითონ უნდა მოერიოს. ამიტომ აქ არის ბევრი კარგი ფაქტორი, რაც ასე ვთქვათ ჭადრაკით გატაცებას ასე ვთქვათ და ყველაზე უსაფრთხო სპორტი რაც თავარია. უსაფრთხო სპორტია და ინტელექტუალური სპორტი. და თუ დიდი შედეგები ექნება, როგორც ყველა სხვა სახეობაში, სპორტი შეიძლება ასე ვთქვათ დიდი სპორტი, ელიტარულ სპორტს ლაპარაკობ, შეიძლება ჯანმრთელობისთვის სასარგებლო არ იყოს სხვა სახეობასაც გულისხმობ, მაგრამ ესეთი ერის ღირსებას ძალიან აი ამ სინებს ყველაზე მეტად ეთამაშება და ერთხელ გაჟღერებული ქართული ჰიმნი და აღმართული ქართული დროშა ალბათ ყველაზე ემოციურია და თუ ახლათ მაია ოლიმპიური ჩემპიონია, საქართველოს გუნდის ჩემპიონია, მოსწავლეთა ასაკობრივ ჩემპიონატებში ბევრჯერ აქ ევროპაზე და მსოფლიოზე მრავალი პრიზიორი არის ამ ახალგაზრდული ჩემპიონატების და მაია დამეთანხმება რომ შესაძლოა აი ამ მომენტს როდესაც შენ საქართველოს სახელით რაღაც წარმატებას აღწევ, ბევრი რამე ცხოვრებაში არ ფარავდეს. და შეიძლება აქედან პირდაპირ ესეთი გადასვლაც გამოგვივიდეს კალბონ კეთი, კალბონ კეთის ასე ვთქვათ სერიოზული მხარდაჭერით მოხერხდა ის რომ მოსავლე ახალგაზრდობის სასახლის წინ პიონერ ფილმის პარალელურად პირველი ვარსკვლავი სასახლეში პიონერ ფილმს გაუხსნეს, გაიხსნა საჭადრაკო სკოლის ვარსკვლავის და საჭადრაკო სკოლასთან არსებული კლუბ ენტენის ვარსკვლავი და ენტენზე მე რო ბევრი არ გამიგწელდეს, აი ამ კლუბ ენტენის რომელიც სასახლის საჭადრაკო სკოლის კლუბი არის, ენტენი მაია იყო ამ კლუბის წევრი და დანარჩენი მაია გაიყვანეს. ხანდა მაიას ფიქრობდა და დაკავშირებდა. ორი მხარის წარმომადგენელი, გენერალური სპონსორის და როგორც მეწოდა. ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა როგორც გენერალური სპონსორი, ასევე იმ პროფესიის ადამიანი და იქ მოღვაწე ადამიანი, სადაც რა ფული იდება მოკლედ ასე. მინდა გითხოთ თქვენი შტაბის წილებები ამ ორგანიზებასთან დაკავშირებით, თქვენი მიზნები, რატომ გადაწყვიტეს უკან გასაგებია უკვე რატომ გადაწყვიტეს. და სოი კლუბის შესახებ, რომელიც გასაგებია. კი ბატონო, მაშინა ფესტივალით დავიწყებ, თაც ქალბატონი ნანამავით ჩვენთან და ეს იდეა შემოგვთავაზა. ხა საუკარესთვის ჭადრაკი ძალიან ახლობელია და როგორც მოიხსენება წლები უკვე გენერალური სპონსორი ვარ ჭადრაკის ფედერაციის და ფაქტად დაუფიქრებოთ ბატონო მამაილმა მედობმა, საუკარეს გენერალურმა დირექტორმა განაცხადა თანხმობა და ჩვენ გავხდით ფესტივალის გენერალური სპონსორი და ამ დღიდან მოყოლებული აქტიურად ვარ ჩართული ორგანიზებაში. ხა ბუნებრივი ხა ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია საქართველოსთვის და აზერბაიჯანისთვის. მინდა საერთო შემთხვევით და სრულად აზერბაიჯანელ ხალხს მივულოცოთ დღევანდელი დღე, დამოუკიდებლობის დღე.
ხაბუნები ხა ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე რომ თამაშობენ ამ ტურნირში ჩატარდა სამი არ გხსენებია ჯერ იყო სკოლების ჩემპიონატი ამ ფესტივალის ეგიდით გამართა იყო სოკარ კაპ კიდს ეს იყო ჩვენი ერთობლივი ვიდეო რომ ჩატარებული იყო სოკარის თასი მარნეულში გამართა და მესამე დასკვნეთიდან ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში იყო ეს გამსვლელი პაიკების თამაში საქართველოს აზერბაიჯანი ხაბუნებრივია ბავშვმა მიიღეს დიდი გამოცდილება დიდი პრაქტიკა და მოხდა ორი ქვეყნის ბავშვების დამეგობრობა და იმედია რომ ეს ტრადიციები გაგრძელდება სოკარი იმედია კვლავ იქნება გენერალური სპონსორი ამ ფესტივალის ერთჯერადი ხასიათი არ ექნება და ამას შეიძლება უფრო კიდე თქვა უფრო ფართო მასშტაბები მიეცეს ამ ყველაფერს და იმედი მაქვს რომ ეს თქვა წარმატებული პროექტი არის და გაგრძელდება და უფრო მეტი დაინტერესება იქნება ესე თქვა თუ გამოჩნდნენ უკვე ლიდერები ბავშვებმა თუ გამოამჟღავნეს უკვე თანთავი და ქალტონ ძალიან საინტერესო როდესაც პროფესიონალი უყურებს და აი ატყობს ნებისმიერ სპორტში ალბათ ესეა ხო როდესაც პროფესიონალი უყურებს უკვე რაღაც პოტენციალი დევს აი ამ ბავშვში და აი ამ ბავშვს შეუძლია განვითარდეს და გახდეს დიდი სპორტსმენი აი თუ გამოგვიყენებთ ეს უფრო დიდი მწვრთნელების ასე ვთქვათ თვალი არის მე ამ თვალსაზრისით მიუხედავად იმისა რომ დიდ სპორტში ამდენი ხანი ვარ მაინც ეს ცოტა სხვა სპეციფიკა ის მათ მაგალითად ვახტანგ ქართველაძეს ჰქონდა როდესაც სრულიად ჯერ კიდევ წარუმატებელ ნონა გაფრინდაშვილს დაადგა თვალი და თქვა რომ ეს სოფლიოს ჩემპიონი გახდებაო და ზუგდიდიდან სასახლის დირექტორის მხარდაჭერით შეძლო რომ გადმოეყვანა ნონა თბილისში. მე ესეთი ნიჭი არ გამაჩნია, თუმცა რა თქმა უნდა რაღაცებს ვატყობ ხოლმე დიდი სპორტიდან, ჩემი აქტიურობიდან გამომდინარე ხა. ნამდვილად კარგი ბავშვები ყავს. მაგრამ თით დიდ შედეგს ძალიან ისეთი კომპლექსური რაღაც ჭირდება. დიდი ენერგია ჭირდება და აქ მაიას დავიწყდა ეთქვა რომ ფესტივალის ლოგო არის ჩემპიონს ენერგია ჭირდება სოკარ ენერგი ჯორჯია და ეს ასე ვთქვა არის საავტორო უფლება და ეს ამიტომაც დაგიწყეთ ალბათ ეს ხოლოდ იმიტომ კი არ ასე ვთქვა ავაწყეთ ეს ლოგანი რომ სოკარ ენერგი ჯორჯიასთვის გაგვესვა ხაზი რა თქმა უნდა ესეც იგულისხმებოდა მაგრამ პირველი ნაწილიც მნიშვნელოვანია რომ ბავშვებმა უნდა იცოდნენ რომ ძალიან დიდი ენერგია არის სპორტში იმისათვის რომ ბოლომდე შეძლო რეალიზაცია. ეს არის, აი, ყველა პატარებს მოუწოდებ, ეს არის კარგი კვება, რომელმაც ენერგია უნდა შეავსოს. ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის ძალიან დიდი შრომა და აი ეს ყველაფერი, როდესაც შეგროვდება ნერვული სისტემა, როგორი გაკაჟებულია და დაემატება ის ნაპეწკალი საჭადრაკო, მაშინ შესაძლებელია რომ მოგცეს შედეგები. ცალ-ცალკე თუ რაღაცა სერიოზული აკლი ამ კომპონენტ ენტებიდან ძალიან ძნელი იქნება, ასე ვთქვათ, სერიოზული წარმატების დაფიქსირება. პირველი დღის შემდეგ მაიას მწვრთნელის გოგი მაჭარაშვილის ქალიშვილი ლიდერობდა, ორივე პარტია მოიგო, ნუ აი დღეს ორთაბრძოლა გრძელდება. მოკლედ დევიზი არის ძალიან კრეატიულად შერჩეული. ორივე რამ ესეც არ დაგება, ბავშვებსაც და генералу спонсорсе. А მე მინდა კიდევ დაუბრუნდე მაინც თემას, რაც შეეხება ვარსკვლავის თემას. ჯერ ერთი უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ თვითონ სასახლეში უკვე მეოთხე ვარსკვლავოსანი ყავს. პირველი, ასე ვთქვათ, იყო მზიური და ქორეოგრაფიული ანსამბლი იმედი, რომლის ვარსკვლავებიც ორივე ისი გახსნილი არის. დიდი საკონცერტო ფილარმონიის საკონცერტო დარბაზების წინ, დარბაზის წინ და ჩვენთან იყო ეს პიონერ ფილმი და ახლა მეორე შემოგვემატა, მაგრამ იდეაში რომ ესე რომ უყურებ, რასაკურველია არის სასახლეში კიდევ რამოდენიმე ძალიან საინტერესო ამბავი, რომელსაც ალბათ შეიძლება რომ სამომავლოდ ვიფიქროთ ამ ვარსკვლავის გავავარსკვლავოთ ხო. იცით რა არის? სასახლე ბავშვებისთვის მუშაობს უკვე 1951 წლის მერე. უკვე 73 წელიწადია. აი პირველივე ერთ-ერთი პირველი წრე, რომელიც სასახლეში ჩამოყალიბდა, ერთ-ერთი იყო ჭადრაკის წრე. ეს ჭადრაკის წრე იმდენად წავიდა წინ, ასე ვთქვათ, რომ გახდა სკოლა. თქვენ გესმით რა ზემოთ ლაპარაკობთ? ეს სკოლა. მით უფრო რო არის ვახტანგ ქართველაძის სახელობის. თქვენ რომ მოწადეთ და ნახოთ თვითონ ის ტერიტორია როგორ არის გაკეთებული, აი ნამდვილად იმ საჭადრაკო სამყაროში
ხდები თავისი დაფებით, ეს მაგიდები, როგორ არის, აი, სიყვარულით მოვლილი, გაკეთებული, ქანარამე განსაკუთრებული, მაგრამ სწორედ იმ სამყაროში შედიხარ, რაც არის ჭადრაკის სამყარო. ეს არაჩვეულებრივი პედაგოგები, რომლებიც ხალბატონ ნანასთან ერთად იღწვიან და ბავშვებს აი მართლაც უანგაროდ ასწავლიან, იმიტომ რომ ეცით ან უანგაროობას სწორედ იმიტომ გულისხმობ, რომ ანაზღაურება ჩვენთან პედაგოგებს მაინდამაინც მაღალი არ აქვთ. კი შევეცადეთ, რომ ახლა ცოტა უკეთესი ყოფილიყო, მაგრამ მიუხედავად ამისა არ არის ეგრე. და თასები, ეს ისტორია, სკოლის ისტორია, სურათები, როგორი რუდუნებით არის ეს ყველაფერი, ეს ყველა ის ფოტო, რომელიც არსებობდა და ძალიან საინტერესო ფოტოებია. ხშირ შემთხვევაში აი ღინულსაც კი იწვევს ერთი ბიტყვირა ქალბატონ. ერთი ფოტო არის ქალბატონი ნანა, ქალბატონი ნონა. ნანა იოსელიანი და მაიოჩი ბურდანი. ეს ოთხივე დგას უკვე გამარჯვებულები, ნუ ქალთა ჯგუფი, გამარჯვებული ქალთა ჯგუფი. და რა სეზონია ვერ გავიკეთ, ვკითხულობთ, რა სეზონია? ქალბატონ ნანასაცვია. ღია ფეხსაცმელი. მაიოჩი ბურდანიძე საცვია, ჩვეულებრივი ფეხსაცმელი, ქალბატონ ნანასაცვია, მოკლე ჩეკმა. ნანასაცვია ჩეკმა. რუბრიკისთვის არის გამოცხადებული. მაგრამ არის არაჩვეულებრივი ისეთი, აი ძალიან დიდი თან ამაც ამ თვალებში ციგრძნობა, აი სიამაყე, მეც რო უყურებ ხა სათანადოდ ალბათ ყველა ქართველისთვის იყო ის პერიოდი, ჭადრაკის პერიოდი, აი ყველასთვის ძალიან სასიხარულო. და რაც თავარია ჩვენთან ინახება, სხვათაშორის ეს ქალბატონი ნანას ძალიან დიდი დამსახურება, იმიტომ რომ რაღაც ეს მაგიდა, რომელიც პირველი ქართული ფინალი მოხდა. ანუ წარმოიდგინეთ, ორი ქართველი ქალბატონი ეჯიბრება ერთმანეთს, რომ ვინ იქნება მსოფლიო ჩემპიონი. ქალბატონი ნონა და ქალბატონი ნანა. ამ მაგიდას აქედან იქიდან დაწერია ეს ნონა გაფრინდაშვილი, ნანა ალექსანდრია. და ეს მაგიდა არის ჩვენთან. ახლა ქალბატონი ნანა კი ამბობს, რომ მე ალბათ სპორტის მუზეუმს უნდა გადავდო. მე ცოტა ისე მას არ ვიღებ ჯერ, მაგრამ შეიძლება შევეკამათ საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ეს იმდენად კარგი სკოლაა ჩვენთან, რომ ის მაგიდის ღირსიც არის და არის იმის ღირსი, რომ კიდევ ერთხელ მოახერხოს და გაზარდოს მსოფლიო ჩემპიონი. მე გისურვებთ ჩვენ თქვენ არა მარტო თქვენ, ჩვენ ქვეყანას უსურვებ, რომ ძალიან ბევრი მსოფლიო ჩემპიონი ყავდეს, ენერგიით დამოხტული და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სოკარს და დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც აი ესეთ მართლა ძალიან კარგ ფესტივალს უდგას გვერდით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ განაცხადეთ. დიდი მადლობა ქალბატონ ნანას, რომ მადლობა ინიციატივის, სწორედ ესეთი ეს ფესტივალი უკვე მოვიდეს ეს სრულაში და ესეთი შედეგებიც გვაქვს. უოჩოთ, რა თქმა უნდა, ჩვენს მეზობლებს სკოლაში და სასახლეში. აზერბაიჯანელებს. დიდი მადლობა მოთავსლებას. პირველ ადგილსაც დამოუკიდებლობის დღესაც მოიცვებით და თქვენ კი გემშვიდობებით კეთილის ორველებით. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას, უკვე სხვა თემით, სხვა სტუმრებით, ასე რომ დაგველოდეთ, პატარა ტიხარი ძალიან მალე გაივლის, ჩვენ დაგიბრუნდებით.